Საკუთარი არჩევანი გააკეთა თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის მაჟორიტარობის კანდიდატმა. მარინე გელაშვილმა საარჩევნო პროცესი ჩიაფასა. Მას არჩევნებში გამარჯვებულ კანდიდატთან ერთი თხოვნა აქვს. Mă minda, ყველა კანდიდატს, რომელიც გაიმარჯვებს, ვთხოვოდა მოუწოდო, რომ ხალხის სამსახურში და ქვეყნის სამსახურში ჩადგეს უპირველესად. Საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს საკმაოდ მშვიდ სიტუაციაში, არავის დაძაბულობა არ ეტყობა. Ну, ახლა მეტნაკლებად ყველა პარტია თავისთვის ცდილობს და აქტიურობს, ეს ბუნებრივია. ყოველ შემთხვევაში ექსესებს არ ქონია ადგილი და მივესალმები ასეთ მშვიდ პირობებში ჩატარდეს ყველა არჩევნები.